გამარჯობა. მოგესალმებით. წარმოგიდგენ კავკასიური სახლის მრავალეროვანი სკოლის საინფორმაციო გადაცემას შიკრიკი. დღევანდელ გადაცემას წარუსხვევით თქვენ. ლიზი კუპრავა და ანა ტორაშვილი. ეს არის 21-ე უკვე ნაკადი საკვირაო სკოლის და ჩვენ აი ისეთივე მღელვარებით ხვდებით ამ ყოველი ახალი სასწავლო წლის დაწყებას, როგორც ალბათ პირველად დავიწყეთ, იმიტომ რომ ეს ჩვენთვის არის უაღრესად საყვარელი პროექტი და ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი პროექტიც არა მარტო ჩვენთვის, აი მთელი კავკასიური სახლისთვის. 2015 წლის 3 ოქტომბერს დაიწყო კავკასიური სახლის 21 ნაკადის სწავლება. საპატიოდ, საყვარელი შეხვედრა გახსნა მწერალმა და საზოგადო მოღვაწემ ნაირა გელაშვილმა. ძვირფასო მშობლებო, ბავშვებო, კავკასიური სახლის სახელით და ჩვენი შაბათკვირის სკოლის სახელით ყველას. დიდი სიხარულით ვიწყებთ ხოლმე ჩვენ ამ დღეს. ჩვენ ძალიან გვიყვარს ჩვენი ეს სკოლა დამთავრებულები, იციან მშობლებმა. მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ არ გავწყვიტოთ კავშირი მათთან. ამ სკოლა დამთავრებულებიდან თანამშრომლები გახდნენ ჩვენი კავკასიური სახლისა, რამდენიმე მოწაფე, მაგალითად ერთ-ერთი. აგერეხო, რომელიც არის და შესანიშნავ ოპერატორად ჩამოყალიბდა, რომ სოფლის ბავშვები უფრო დაცულები არიან, ძალიან ძიმე მდგომარეობაში არიან უფრო ქალაქელი ბავშვები. სოფლის ბავშვებს უფრო მეტად აქვთ გამომუშავებული, უნდა ვთქვა, სწორედ სოფლების სასახელოდ გამომუშავებული შრომის უნარი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ. სოფლის ბავშვები უფრო მიჩვეულები არიან შრომას, სიმძიმეების გადალახვას, სხვადასხვა განსაცდელების დაძლევას, იმიტომ რომ ის ბუნებასთან ბუნებრივ ურთიერთობაშია ჩართული. იქ ცხოველია მოსავლელი, საქონელია მოსავლელის, დაუშვათ რაღაცას უნდა მიეხმაროს, პაპას, ბებიას, დედას და შრომის პროცესშია ჩართული, მიწაზე დგას და ურთიერთობა აქვს სიცოცხლესთან, უშუალოდ ბუნებასთან. ქალაქელი ბავშვი ყველაფერს მოწყვეტილია და აი უსაშინლესი ნაკლი ის არის, რომ შრომა არ უყვართ. საერთოდ არის დაქვეითებული ნულამდე, შეიძლება ითქვას, ქალაქელ ბავშვებში შრომის დისციპლინა. მან სტუმრებს გაათნო სკოლაში სწავლის მეთოდები. მეტი შემოქმედებითობა, მეტი მხატვრულობა, მეტი და მიზანი ჩვენი ის არის, რომ ჯერთი მოხდეს ბავშვის რაღაცნაირად ფსიქოლოგიური რეაბილიტაციაც, მოხდეს ღირებულებების გამომუშავება ბავშვებისათვის. მშობლებიც აუცილებლად გვჭირდება ჩვენ ამ საქმეში იყვნენ აქტიურად ჩართულნი. ასევე სასწავლო წლის გახსნაზე სიტყვით გამოვიდა სკოლის დირექტორი რუსიკო კაიშავლი. ჩვენ ვფიქრობთ და ჩვენი ერთადერთი მიზანი არის ის, რომ რაც შეიძლება მეტად გავახაროთ ის ბავშვები, რომლებიც ამ სკოლაში მოდიან და ყველაფერი გავაკეთოთ იმისათვის, რომ ეს პროექტი კარგად წარიმართოს და კმაყოფილები იყოთ თქვენც მშობლებიც და ბავშვებიც. გეოგრაფიის მასწავლებელმა რევაზ ლოლიშვილმა მოგვისრო საკუთარ განცდებზე ახალი სასწავლო წლის დაწყებასთან დაკავშირებით. საოცარი რეაქციები გვეწყვება ყველა პედაგოგს. ყველა გახარებულები ვართ ხოლმე, რომ ვიცით, რომ უნდა მოვიდეთ კავკასიურ სახლში. ყველას ძალიან გვიყვარს ბავშვები და ბავშვებმა, რომლებმაც დაამთავრეს, ისინი სხვათაშორის ელოდებიან, როგორც კი დაიწყება სწავლა, მოდიან ხოლმე, რომ ერთმანეთ შევხვდეთ და მოვეფეროთ. ყველას გეხვევით, ყველა მიყვარხართ, კარგი ბავშვები ხართ, ყველას დაგაკვირდით, იმედი მაქვს, რომ კარგად ვითანამშრომლებთ, ბევრს ვიმოგზაურებთ, ბევრს გავეცნობით და ვისავლით იმას, რასაც სკოლაში არ გვასწავლიან. ღმერთმას იკეთე მოგცე, დალოცვილები იყავი და ენერგიულად ვიმუშაოთ. ბავშვებს და მშობლებს მიესალმა საგნის საუბრები კავკასიაზე მასწავლებელი თამარ უჭუხო. კავკასიურ სახლში არის სხვადასხვა საგამანათლებლო პროექტები, არა მხოლოდ ბავშვების, უფრო დიდებისთვისაც, სტუდენტებისთვისაც და სხვადასხვა პროექტები, მაგრამ ეს არის ყველაზე საყვარელი პროექტი ყველასი ჩვენის, იმიტომ რომ გვაქვს საქმე ბავშვებთან, რომლებიც ძალიან გვიყვარან. და მე იმედი მაქვს, რომ ჩემი საგანი უკვე ითქვა
Կավկասիայից ունդը վիսաուբրոտ, ռա խալխեմի ծխորով են, ռա կուտուրը ակտմակտ, ռա ուր թերթով է ակետման էտան, ռա ուր թերթով աշայար են կարտվել էպտան, ռա գուակ սայրթո, ռա գուակ կանսխոյ է բուլի, չյանի տրադիցեմի, ռա չեմի մուսիկիտ, չեմի սիմղերիտ, հատքմա ունդա գոյլաս գեպերեբիտ, դա վեծ տեպիրոմ գագի լամազոտ ակ օպնիս, գվելա դղե, գվելա ծութի, գվելա սատի, դա դիդի մատլովա մոբծանեպիստ։ Բոտանիկա չէն, մոգլեք ուրսիա, մագրամ սորըթի իմասեմ սախուրեպը, թե ընտան շեխոյդրա, թե ընի գացնովա, էխ լակուկ է մաստավլեպլեպ մար, շեծլեպիս դա գվարատ իլապարակերս ախսնես սիտուացիար, ուղոր գարեմոշի իխնեպիտ, ուղոր սիտուացիաշի, մեր չէ իմ խրիդան մոգլ է դավձենրո, ակ Սասավոր մի թերս, սաչուքրած սկոլի սագան, դա մատ դարիգերվեր չույնի ձյերի մոցապեպի, ասետի դրիտուալի հոգշ չույն։ Ալբորովի նինո, սխատեշորիս նինոարի չույնի ձյերի մոցտավի դարի։ Դրեանդել կատացեմաս ուտուղեբոտեց չյեն։ Անատ որաշույլի։ Դա լիզիկ ուպրավա։ Կյամշի դաբավիտ մավալալ շեխոդրամդեր։ Նախոնց։